Ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. საქართველოში ავსტრიის საელჩო გაიხსნება სირიაში 23 წლის თურფალ ბურჩაშვილი დაიღუპამ და სხვა სიახლეებზე რამდენიმე წამში. Მოგესალმები 12 საათზე რადიო ათინეთის საინფორმაციო სამსახური აგრძელებს მუშაობას. მე მარიამ შარანგია ვარ. პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილი აცხადებს, რომ ჯერ კიდევ თავდაცვის მინისტრობის დროს ირაკლი ალასანია მთავარ პროკურორთან შეხვედრის ორგანიზებაში დახმარებას თხოვა, რაზეც უარი მიიღო. საქმე ეხება ეგრეთ წოდებული კაბელების საქმეს, რომლის პოლიტიკურად მოტივირებულად წარმოჩინების მცდელობა პრემიერ-მინისტრის თქმით აბსოლუტურად უსაფუძვლო და ხელოვნურია. დედაქალაქის საკრებულოში დღეს თბილისის საერთაშორისო აეროპორტისთვის შოთა რუსთაველის სახელის მინიჭების შესახები მსჯელებენ. საკრებულოში დღეს განათლებისა და კულტურის, სახელდებისა და სიმბოლიკის კომისიების გაერთიანებული სხდომა გაიმართება. საკომიტეტო სხდომაზე დეპუტატები თბილისის საერთაშორისო აეროპორტისთვის შოთა რუსთაველის სახელის მინიჭების შესახები მსჯელებენ. 2018 წლამდე იგეგმება, რომ ბალტიის ქვეყნებს და მალტაზე ავსტრიის საელჩოები დაიხურება, თუმცა ამავდროულად ქვეყნის დიპლომატიური მისიების გახსნა იგეგმება ბელორუსში. საქართველოსა და მოლდოვაში პოლონეთის რადიოს ინფორმაციით ამ შესახებ ავსტრიის საგარეო საქმეთა მინისტრმა სებასტიან კურცმა განაცხადა. მისი თქმით, ეს ქვეყანას 36 მილიონი ევროს დაზოგვაში დაეხმარება. გარდა ამისა, ეს გადაწყვეტილება სტრატეგიული მიზეზებით არის გამოწვეული. 29 ივნის ფეხბურთის ფედერაციაში სპეციალური ბრიფინგი გამართება, სადაც გახდება ცნობილი, სად, როგორ და როდიდან გაიყიდება სუპერთასის თამაშზე დასასწრები ბილეთები წარმოდგენილი იქნება. განმარტებით ვიდეო რგოლი ამის თაობაზე ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელმა ზვია ციჭინავამ განაცხადა. მისი თქმით, შესაბამისი დავალება ფედერაციას უეფამ მისცა. ციჭინავას ცნობით მიმოწერა ჰქონდათ უეფასთან, სადაც კიდევ ერთხელ ითქვა, რომ ბილეთებს კომპანია ბილეთები ჯი გაყიდის. გამოშვებას დღის სხვა სიახლეებით განაგრძობ სირიაში საომარი მოქმედებების დროს საქართველოს კიდევ ერთი მოქალაქე დაიღუპა 23 წლის თურფალ ბურჩაშვილის დაღუპვის შესახებ ბანკისის ხეობაში ინფორმაცია გუშინ გავრცელდა. ადგილობრივების ცნობით ბურჩაშვილი 6 თვის წინ თურქეთში სამუშაოდ წავიდა და მათთვის უცნობია, როგორ მოხვდა სირიაში. თურფალ ბურჩაშვილი სოფელ ძივახევიდან იყო. ის უკვე საქართველოს მეოთხე მოქალაქეა, რომელიც ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს მხარეს ბრძოლის დროს გარდაიცვალა. და გამოშვების ბოლო ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მუსიკალურ ქორეოგრაფიული ცენტრი ოდიში და კომპანია Production House 26-დან 29 ივნისის შათვლით საერთაშორისო მუსიკალურ ფესტივალს Art Kolkhs მასპინძლობს. საზემო გახსნაში მონაწილეობდნენ როგორც საქართველოს, ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული მუსიკალურ ქორეოგრაფიული ჯგუფები. ფესტივალი Art Kolkhs 29 ივნისს გრანდიოზულად დაიხურება. ახალი ამბები მარიამ შარანგიამ გაგცანით. რადიო ათინეთის საინფორმაციო სამსახურის რულ საათზე დაბრუნდება. დროებით.